ელენე! ელო! რა შვები, რა დაგემართა? გამარჯობათ მეგობრებო, მე მამას გამოვეპარე, უნდა ვინადირო ლაბუბუზე. ვაი! სად წახვედი, სად? ოხ, რა ცელქი ბავშვი. რა მინდა, ხო უნდა ვინადირო დღეს ლაბუბუზე. მე უნდა ვენადირა მარტო. აუ, ჩემი ნაჯახი სად არის? მოიცა ერთ წამი. მე მამაქ. შენ შენ ყველაფერი წაუღია, აუ მომეცი ჩემი ნაჯახი. ლაბუბუ საშიშია მეგობრებო და დაწერეთ კომენტარებში, ვისაც გეშინიათ ლაბუბუსი და არის თუ რა საშიში. მე ძალიან მეშინია და ვისაც გაქვთ ლაბუბუ, ისე დამდეთ კომენტარებში და მოკლედ დღეს და ვინადიროთ ლაბუბუზე. და შენ მომტენ ჩემი ნაჯახი. ოკეი. სუპერ მონადირე ვარ აქ და დამიმალა ნაჯახი. აი შენი ნაჯახი. როგორც იქნა? ხო ვიცი ახლა რა აქვს? ხო, ესა კომპასი. ტყეში რო დავიკარგოთ. ხო იცი მაინც ჯუნგლებში ვართ ელენე. ნახე მე რა ვიცი? რა? ნახე. რაღაც გავაკეთე? კი. წავიდეთ? კი. წავიდეთ. მოიცა, წავიდეთ აქეთ. არა, აქეთ უნდა წავიდეთ. რა, შენ რა იცი, აქეთ უნდა წავიდეთ. აქეთ. აქეთ. კარგი, იცი რა ვქნათ? მე აქეთ წავალ, შენ იქით წახვალ. და არ გეშინია? არა. კარგი, წადი. შენ ხო გეშინია ლაბუბუსი, აბა მე მიდი სუპერ ვნახავ. მონადირე ვარ და არ მეშინია. კარგი, მიდი წადი. მაგრამ წადი, წადი. ბავშვი მონადირე. მეგობრებო, ნახეთ. მეგობრებო, ნახეთ ეხლა როგორ შეეშინება ელენეს და დამიძახებს. მამა, სუპერ მონადირე მიშველე. დაელოდეთ, მიდი, მიდი. მე ამასობაში აქ ვიქნები. მიდი. მამა! სად წავიდა? ჰა, ელენე! ელო! რა შვები, რა დაგემართა? წაიქე შვილდის და შენ ხო ხარ კარგად? კი. არ მაგ ლაბუბუს ვეღარ დავიჭერ. რას დაიჭერ ხო? წავალ მაშინ სახლში რა მინდა. მოიცა, მე მაქვს შენთვის ახალი შვილდისწარი. დამელოდე ერთი წამით. აბა როგორ შვილდისწარს მომიტანს მამა? მზად ხარ? კი. 3 2 1, ნახე. რა მაგარია! ე, მადლობა. ჩვენ მალე მეგობრებო გავაგრძელებთ ლაბუბუზე ნადირობას და იმედია მოვინადირებთ ლაბუბუს. აუ, რაღაც დაგვავიწყდა. რა? მოიცა, მოიცა, მოიცა. რემბო. კი. მაყურებლებს ეხლა ვაჩვენებთ როგორ მზად ვართ. გესმის? 3 2 1. ჩვენ ეხლა მზად ვართ. ჩვენ ეხლა უნდა მოვინადიროთ ლაბუბუ. მე მოლაპარაკობ, შენ იქით წახვალ და მე იქით. მე იქით? კარგი. წადი. ლაბუბუ. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. ასე, ასე, გაქრა. მაინც ვიპოვი. დავიღალე. სუპერმონადირე, მოდი, მოდი. მოვდივარ. ნუ გეშინია ელენე, მოვდივარ. მოვდივარ, რა ხდება ელენე? რა და ლაბუბუ ვნახე და გაიქცა. ელო. მოკლედ ერთად დავდივართ, ხო? მაგამის შემდეგ რაც მარტო ნახე ლაბუბუ და ვერ მოინადირე. ეხლა წავიდეთ კიდევ სხვა ადგილებში ვნახოთ ლაბუბუ და მოვინადიროთ. ნახე რამხელა მიტოვებული შენობაა. რამხელა მიტოვებული შენობაა? ამხელა შენობა? რაღაცა გული მიგრძნობს, რომ აქ იქნება ლაბუბუ. ლაბუბუ აქ იქნება შენი აზრით? წამო წავიდეთ. მოიცა. ნახე ლაბუბუ. აბა მოვინადიროთ. მიდი ესროლე. ვინა? როგორც იქნა მოვინადირეთ ლაბუბუ დავიჭიროთ. როგორც იქნა მოგვშივდა მეგობრებო, ეხლა შევჭამთ. რა გემრიელია. რა გემრიელია. რა კარგია ლაბუბუ რომ ავინადირეთ. ხო, ოღონდ ლაბუბუ ჩვენ არ ვჭამთ, ხო? ხო, აბა. გემრიელია. გემრიელია. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ რა მოვინადიროთ შემდეგში ვიდეო დაალაიქეთ და დააკომენტარეთ. არხი გამოიწერეთ რა. მამა, ჩვენ წვენი ხო გვაქვს წამოღებული? აა, წვენი ხო? კი, მოიცა. ხო, რა მინდა წვენი. ფანტა. ფანტა ბროწეულის გემოთი. მოდი პირველად ვაგემოვნებთ და ისე სპონსორები თუ გამოჯდებით, თქვენს პროდუქციას გავაპიარებთ. ასე რომ ა? არა პრობლემა. ასე რომ მოგვწერეთ Instagram-ზე, TikTok-ზე, Facebook-ზე ამ ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკები, გადადით და მოკლედ ელენე ვნახოთ ეხლა როგორი გემო აქვს, მოგვეწონება თუ არა. მეც კიდევ 10-დან 10-ს ვუწერ ჯერ აი ამას. შაურმას, აი ასეთ რაღაცას, ხორცი, სალათის ბრუცელი, მაიონეზი, კეჩუპი, მარილი. მარილი და მშვენიერია რა, ძალიან მაგარია. ეხლა ჩვენ დავლიოთ ეს ფანტა და აუ რა გემრიელია. ხო? აუ, კი, ძალიან. 10-დან 10. გვიმარჯოს ჩვენს არხს და ჩვენს გაგვიმარჯოს ჩვენს არხს და ჩვენს მაყურებელს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს მართლა და მეგობრებო, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, უკვე ჩვენ ავედით 65,000 გამომწერზე. გწყურია? რა თქმა უნდა არა. მოგშივდა? რა თქმა უნდა არ მოგშივდა. რომც მოგშივდეს მაინც არ გაჭმევ არაფერს. შენ ხო ლაბუბუ ხარ და მე ძალიან მეშინია ლაბუბუსი. კომენტარებში დაწერეთ მეგობრებო, ლაბუბუ არის თუ არა საშიში და რამდენს ყავთ ასეთი საშიში თოჯინა სახლში. არა საშიში. და რა ვიცი, მე მაგალითად ძალიან მეშინია, შენ? მე არა. მე კი. მოკლედ ეხლა ჩვენ ამას შევჭამთ მეგობრებო, შემდეგ წავალთ სახლში. ისე და ისე მეგობრებო, შეგახსენებთ, ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, დააკომენტარეთ და კომენტარებში დაგვიწერეთ შემდეგში რა მოვინადიროთ და ყველაზე მეტი ლაიქი რომელ კომენტარს ექნება, იმის მიხედვით გადავიღებთ მომდევნო ნადირობა ჯუნგლებში. ასე რომ ეხლა დაგემშვიდობებით დროებით. კარგად. ჩვენ ვიღებთ ეხლა მეგობრებო ნადირობა ჯუნგლებში ხუთი და რაზე უნდა ვინადიროთ? ლაბუბუზე. ლაბუბუზე. რა იყო ელენე? კამერას მოედო აქ ეს არის და ზევით აწიე და ზევით და მაშინ 3, აცი არა. 3 2 1. მამა! მე კაი იყო.. მოიცა. და მოვინადირებთ ლაბუბუს. წავიდეთ? კიდევ კაი რა ისე კაცო თავიდან. ჩვენ ახლა უნდა მოვინადიროთ ლაბუბუ. მე ნუ ლაპარაკობ, წამოდი ახლა. ოღონდ ჩვენ იქ. მოიცა, რას ვაკეთებ შენ? თავიდან. კიდევ. ეხლა რას ვერ ვისვი. რას ვერ ვისვი, მოდი ისევ. წავედით. შენ ხო უნდა თქვა, არა, აქეთ უნდა წავიდეთ. კარგი. მერე მე აქეთ უნდა წავიდეთ, გესმის? და სამი რა მე ლაბუბუ ლაბუბუ შაშიშია მეგობრებო. აი, ჰე, აქეთ მოდი. ლაბუბუ შაშიშია მე შაშიში რო. კაცი.